Caucasus Online-ით Bravo Records-ი მეკობრული პროდუქციის გავრცელების წინააღმდეგ ერთად იბრძოლებენ. Ორი კომპანია ახალ ვებგვერდს შექმნის, სადაც მხოლოდ ლიცენზირებული მუსიკალური ნაწარმოებები განთავსდება. Ფაილების ჩამოტვირთვა ფასიანია, თუმცა საიტის ავტორების განცხადებით სერვისის ღირებულება მინიმალური იქნება. Ახალგაზრდა ნიჭიერი დამწყები მუსიკოსები როგორც სერვისი გენოვესტებით პირველად საქართველოს ისტორიაში შევთავაზოთ მსმენელებს ლეგიტიმურად შეძენილი კონტენტი იქნება ქართული თუ უცხოური. Მაქსიმალურად ვითვალისწინებთ რა ჩვენი მოსახლეობის თქვა სოციალურ ყოფას და ზოგადად იმას რომ ეს არის შედარებით ახალი დასაწყისი ამ საქმის ჩვენი ფასები იქნება ძალიან ხელმისაწვდომი. ეს პრობლემა არა მარტო აქ არის, თქვა იგივე მუსიკალურ თუ კინო ინდუსტრიაში და ასევე ვებ პორტალებზე, ასევე ეს არის ყველგან. ამიტომ ჩვენ ვზათავართ რომ ვითანაშვილოთ სხვა კომპანიებთანაც. როგორც კი გაჩნდება თანხობრივი ინტერესი, იმ წუთშივე ამას სხვა ფორმა მიეცემა. ეს ერთი და მეორე ის რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა ნიჭიერი ადამიანის პოვნა შევძლებთ უკვე აი ინტერნეტის საშუალებით. პირველი პრეცედენტი რომელიც დღეს შეიქმნა და გაიხსნება ახლოს მომავალში ვებგვერდზე სადაც ლიცენზირებული პროდუქცია განთავსდება, შეუწყობს ხელს იმას რომ ერთის მხრივ სხვა მას გააკეთოს ასეთი პორტალი, ხოლო მეორე მხრივ ავტორებმა მიიღონ შემოსავალი ინტერნეტიდანაც.